კი. აჰა. გაკეთდება ყელსაბამები, საყურეები, აი ესეთი აქ ჩვენ გვქონდა პატარები, ეს გვაძლევს საშუალებას, რომ დიდი გავაკეთოთ ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესო იქნება. ფსიქოლოგიურად ჩვენ ვართ აი ძალიან მხიარულები, დაწყნარებულები და აი ცხოვრებას გეგონება ხალისი მიეცა ამ ჩვენ კურსებზე აქ სიარულსა ძალიან. მთელი ცხოვრება მაინტერესებდა, რომ აი ისა ხელოვნება ძალიან მიყვარს და მუშაობდი ბისერზე მე თვითონ ბისერზე და ვქარგავდი. მერე რო აქ სამკაულები გაიხსნა, ეხლა ჩავეწერეთ ამ ჯგუფში და ამ სამკაულებსაც ვამზადებ და თან დრო გადის და თან ცოტა ტვინსაც ვამუშავებთ რო იტყვიან. ხო, აი ესენი შევიძინე თქვენთვის. გასწავლით მერე როგორ გავხსნათ. ეს ქალბატონმა ცირამ კიდე მომიწვია ზუსტად აქ, რომ მესწავლებინა თუნდაც სამკაულების დამზადება, ქაღალდებისგან სხვადასხვა კომპოზიციების გაკეთება, გინდა ყვავილების, გინდა სხვადასხვა იმის. ეხლა უნდა გავაკეთოთ ძალიან საინტერესო ლამპები, მინდა მოზაიკა ვასწავლო. ცოტა ხანში გამოფენა გვექნება, მერე ექსკურსიები გვექნება, კიდე ბევრი რამეა ჩასმული ამ პროგრამაში, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და მინდა აღვნიშნო, რომ ეს ახალია, ახალციხეში, ახალი კი არა, მგონი ამ რეგიონში არც არის პირველია ეს ცენტრი და ძალიან კარგი გამოხმაურებაც მოყვა ამ ყველაფერს. ჩვენ არა ვართ მიჩვეულები უშუალოდ, გინდაც მამაკაცები, გინდაც მანდილოსნები 60 პლუს წევით აუცილებლად სახლში ბოლოს ან სამსახურში თუ ხარ კიდე და მუშაობ, მაგრამ აღარ ხარ მიჩვეული აი ასეთ კლუბებში, ასეთ ურთიერთობას ამას და ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია. Hello, nice to meet you. How are you today? Very well. Very well, good. ქართულადაც გეტყვით. ვთამაშობთ ასეთ თამაშს. ვაჩვენებთ იმ მხარეს, მეგობრებს, რომელიც არ ჩანს რა წერია. ყოფილი ეს? მე დავიწყებ, ხო? თქვენთვისაც სწორია. 2024 წლის ივნისის თვიდან ტოლერანტის ბაზაზე გაიხსნა სოციალური ინტეგრაციის ცენტრი 60 პლუს ასაკის ადამიანებისათვის, რომლის მიზანიც გახლავთ ამ ასაკობრივი ჯგუფის ადამიანების საზოგადოებაში ინტეგრაციის ხელშეწყობა და მათი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება. ჩვენთან მოსულ ადამიანებს ხვდებათ თბილი და მყუდრო გარემო. მნიშვნელოვანია, რომ ცენტრი მათ სთავაზობს სხვადასხვა საქმიანობას, თავად გეგმავენ და ახორციელებენ კულტურულ საგანმანათლებლო ღონისძიებებს. ჩვენ მათ ვთავაზობთ სხვადასხვა სახის კურსებს, როგორიც არის ინგლისური ენის უფასო კურსები, გამოყენებითი ხელოვნების კურსები და რაღა თქმა უნდა ბენეფიციარებისთვის ხელმისაწვდომია იურისტისა და ფსიქოლოგის უფასო მომსახურება. ეხლა თქვენ წერთ. აიღეთ მარკერი. ერთ ცეთს რო გადაიყვანთ. ეს არის ხო, ბოტასები, სპორტული ფეხსაცმელი. სპორტული პენსიონერი ვარ და ვმუშაობ, მაინც ვიცლი იმ დროს ერთ საათსა, რომ უცბად გამოვიქცე აქა დიდი ხალისით და გამოდის, რომ ცოტა ადრეც მოვდივართ..